მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელმხილველის ტარო, ნუ რაღაც აი ესე ითარგმნება. ნათელმხილველის ტარო. აი ესე. რა ხდება იმ სივრცეში, სადაც გიწევთ ცხოვრება, ძილი. სადაც გიწევთ ყოფნა. Ეს იქნება მშობლების სახლი, თუ სამუშაო, მეგობართან, რომელთანაც ხშირად დადიხართ, შეყვარებულის ბინა, თუ არის ასეთი ვინმე, შეყვარებული თუ ყავთ, აი ასე. მოდით დავსვათ აბა შეკითხვა. Რა სიტუაცია, რა ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ სივრცეებში? Რა ენერგეტიკა ტრიალებს ამ სივრცეებში? Ვნახოთ. Მე ხა დავამატებ კიდევ ერთ ტაროს. Ai movit anes, asta, romet schedas, natip energieps. Tu am atun situația și rugori energie vitrea leps. Hai să asta se gama cu răba. Ასე იგი, მივყვეთ ახლა, დავიცვათ რიგითობა. Რა ხდება იმ სივრცეში, სადაც გიწევთ ყოფნა? Როგორი ენერგიები ტრიალებს? Როგორი აურა? Რაზე გავლენას ახდენენ თქვენზე? Რაზე ზეგავლენას ახდენს აი ეს ენერგოინფორმაციული ველი თქვენზე? Და თქვენს წარმატებაზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე, თქვენს ჯანმრთელობაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ოჯახში შექმნილ სივრცეს, ბიოველს, რა ატმოსფერო ტრიალებს. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ გენიშნოთ ეს ინფორმაცია თქვენს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და გაითვალისწინოთ ეს ინფორმაცია, რაც იქნება. Ჯერ წინასწარ არ ვიცი, რა ინფორმაცია იქნება. Taru გაიშლება სქემის მიხედვით და მოდით შევეკითხოთ ახლა. Ესე იგი, რა ხდება იმ სივრცეში, სადაც გიწევთ ყოფნა, ძილი, ცხოვრება? Შეიძლება მისვლაც, შეიძლება ყოველდღე მიდიოდეთ იმ კუთხეში, იმ ბინაში. Შეიძლება ეს იყოს შეყვარებულის ბინა, მეგობრის ბინა და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ. Სამუშაო, სადაც მუშაობთ და სადაც გიწევთ მთელი დღე ყოფნა. Აბა ვნახოთ. Პირველი, მშობლების სახლი. მეორე, სამუშაო. მესამე, მეგობარი, რომელთანაც ხშირად დადიხართ. შეყვარებული, შეყვარებულის ბინა. ნახოთ აბა შეყვარებულის ბინას როგორ ხედავს, როგორი აურა იქ. აი ესე. Პირველი, მშობლების სახლში, თქვენი მშობლების სახლში როგორი აურა? აბა ვნახოთ. თქვენი მშობლების სახლში თქვენ ხშირი უსიამოვნება გაქვთ სახლში, რაღაც წინააღმდეგობაში მოდიან თქვენს საქციელთან, თქვენს ლაპარაკთან, არ მოსწონთ თქვენი აზრები და შესაბამისად თქვენს რაღაცა ესე შებოჭილად გრძნობთ თავს. Შემთხვევით ორი ადამიანი ხომ არ არის, რომლებიც აი ესეთნაირად გავიწროვებენ. ხო, სიტუაცია არის ასეთი, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ მოკლედ სახლში, შეიძლება მეგობართან დარჩეთ და სახლში არ მიხვიდეთ. Ну, არის ხოლმე ესეთი მომენტებიც სახლში აღარ გინდათ, აი მისვლა არ გინდათ სახლში, იმიტომ რომ იცით, რომ იქ დაგიწყებთ თქვენი და, დედა თქვენი, мама, თქვენი ძმა. Და მოკლედ აი ყელში გაქვთ ამოსული აი შენიშვნები, სადიყავი, ვისანიყავი და ასე შემდეგ. მეორე, სამუშაოზე. ვნახოთ აბა სამუშაოზე რა ხდება. სამუშაოზე რა ხდება? სამუშაოზე არის უფრო მეტი სილაღე, უფრო მეტი თავისუფლება. აი სამუშაოზე უფრო კარგად გრძნობთ თავს, საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული. Samușauzi, ისე ხართ როგორც თევზი წყალში. Ai
თქვენია თქვენეული სივრცეა იქ შექმნილი. Ეს თქვენ შექმენით ისეთი სივრცე, როგორც თქვენ გინდოდათ. Სამუშაოზე საუბრობ. Ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ეთერული სხეულის ეთერული ენერგიების ეს ხედვის ტარო. Ჯერ შევეკითხოთ ოჯახზე, ოჯახში როგორ ხედავს ბიოველს, აურას, ოჯახის ბიოველი. Ოჯახის ბიოველი. Აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. Შვიდიანის კვერთხები ეს არის უთანხმოება, ენერგიების გარღვევა, ენერგიების კარგვა. Თქვენ ოჯახში კარგავთ ენერგიას, იმიტომ რომ შეიძლება იცით რა არის, გავიდეს წლები და თქვენ დაეთანხმოთ თქვენებს, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ძალიან უთანხმოება გაქვთ თქვენი ოჯახის წევრებთან. სიტუაცია, რომელიც ოჯახში ჩანს, სივრცე, ასე ვთქვათ, ეთერული, აი ეს ატმოსფერო, ატმოსფეროს ვამბობ, ბიოველი, აურა, თქვენ გართმევთ ენერგიას, ძალიან დამძიმებულია, დამძიმებულია იქ ენერგია, იცით? აბა სამსახურში ვნახოთ სამუშაოზე ენერგია, ბიოველი, ატმოსფერო როგორია სამუშაოზე. Სამუშაოზე აქ ჩანს შემთხვევით, სამუშაოზე თქვენთან ხომ არ გაქვთ რაღაცა ისეთი სიტუაცია, სასიყვარულო რომანი გაბმული კონკრეტულ პიროვნებასთან, ან შეიძლება მეორე მნიშვნელობითაც წავიკითხოთ ეს. სამუშაოზე თავს უფრო ძლიერად გრძნობთ, იმიტომ რომ მოგწონთ ეს სივრცე, სადაც ხართ თქვენ, სადაც ხართ, აი მოგწონთ, მოხიბლული ხართ და ამ სივრცესაც მოსწონ ხართ თქვენ, იმიტომ რომ თქვენზე კარგად მუშაობს ეს ენერგიები. ხოლო რაც შეეხება ოჯახის ენერგიები, ოჯახის ენერგიები თქვენთან წინააღმდეგობაში მოდის და თქვენ თავს ვერ გრძნობთ კარგად. სამსახურის ენერგიები და სივრცე კი, ატმოსფერო თქვენზე კარგად მოქმედებს. მესამე, მეგობართან, რომელთანაც ხშირად დადიხართ, აბა ვნახოთ. მეგობართან, რომელთანაც ხშირად დადიხართ. მეგობართან არის ცოტა ისეთი ემოციური სიტუაცია. აქ მარტო ხომ არ ცხოვრობს თქვენი მეგობარი? აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს თქვენს მეგობართან, აი ამ სივრცეს, ენერგიას, ატმოსფეროს, აურას როგორ ხედავს. აქ ჩანს ფორტუნა და აბა რასთან დაკავშირებით არის ეს ფორტუნა? თქვენს დაქალთან თუ არ ვიცი ვინც არის, აი ეს ვისთანაც გიწევთ თქვენ მისვლა, არ ჩანს იქ კარგი სიტუაცია, არ ჩანს იქ თლათ სუფთა ენერგეტიკა და ატმოსფერო. თვითონ ეს ადამიანი, აი ეს ვისთანაც დადიხართ, ეს არ არის ბედნიერი, მას პირად ცხოვრებაში აქვს პრობლემები და არ გინდათ, მე მაგალითად არ გირჩევთ რომ მასთან იმეგობროთ. რატომ იცით? შეიძლება მან თავისი ბიოველით ზეგავლენა მოახდინოს თქვენს ბიოველზე, ანუ ენერგიების გაცვლა გამოცვლა მოხდეს, ხო? და აი თქვენ ასე ვთქვათ გაიზიაროთ მისი ბედი, ხო გესმით? შეიძლება თქვენც იგივე დაგემართოთ, რაც მას ჰქონდა, რაც მან გადაიარა შეყვარებულთან. აი აქ ჩანს მისი დარდი ბედთან დაკავშირებით, მას სამყარომ არ გუნა, ბედის წერით მას შეხვდა აი ასეთი ბედი, რომ რაღაცა სულიერი ტკივილი ქონოდა. თქვენს მეგობარზეა საუბარი, თქვენზე კი არა, თქვენს მეგობარზეა საუბარი. და ვნახოთ აბა რამდენად არის კარგად განწყობილი. შეიძლება ძალიან ხშირ შემთხვევაში აი ასეთი ქალბატონები, ასეთი გოგონები, რომელთაც ცხოვრებაში არ უმართლებთ, სხვისი ბედნიერება შურთ.
შეიძლება ესე პირში არ გეუნებოდეთ და არ ამჟღავნებდეს, მაგრამ თქვენ რომ დაგინახოთ ბედნიერი, შეშურდება. Შეშურდება, იმიტომ რომ თვითონ არ აქვს ის ბედნიერება. Და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. Მოშორნე ადამიანების ენერგიისგან ყველა დაგვიფაროს ღმერთმა. Ისე ძლიერად მუშაობს. Აბა ვნახოთ. Რამდენად ერთგულია თქვენი მეგობარი თქვენს მიმართ. Აბა შევეკითხოთ. Რამდენად ერთგულია თქვენი მეგობარი თქვენს მიმართ. Რამდენად ერთგულია. Ეს ბოლომდე არ ამჟღავნებს. Ბოლომდე არ ამჟღავნებს თავის აი გულის ნადებს, თავის ჩანაფიქრს, რასაც ფიქრობს. Არ იხსნება. Არის ჩაკეტილი. Საუბარი გვაქვს ადამიანზე, რომელიც არის ეგოისტი, რომელიც მხოლოდ თავის თავზე ფიქრობს და თავის თავის კეთილდღეობაზე ფიქრობს. Ასე რომ თქვენ არ გაგიკვირდეთ, რომ ვთქვათ, ძალიან კარგი ურთიერთობის შემთხვევაში გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა, აი როგორც მესამე პირმა, რომელიც არაერთხელ ყოფილა. თქვენ შეყვარებულთან მიმართებაში საუბრობ, რომ თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს თქო. Ეს არის, ეს ადამიანი არის მაგის გამკეთებელი და იმიტომ ამბობ. Შემდეგ შემდეგ ეს იგი მეოთხე შეყვარებულის ბინაში. Აბა ვნახოთ შეყვარებულის ბინაში როგორი ენერგოინფორმაციული ველია. შეყვარებულის ბინაში ძალიან კარგი ენერგოინფორმაციული ველია, ნახეთ. შვიდობიანი ღვთისშეწევნა, სამყაროს მადლი. Ძალიან კარგი. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს ეთერულ სხეულებს. Როგორ ხედავს ნატიფ სხეულებს, როგორ ხედავს. Აბა ვნახოთ. ენერგოინფორმაციულ ველს, ატმოსფეროს, როგორც გინდათ ისე დაუძღოთ, აურა, ბიოველი. Აბა ვნახოთ სივრცე შეყვარებულთან, როგორ ჩანს. Როგორ ხედავს ტარო. Ძალიან კარგი. ნახეთ. სისავსე, ხვავი, ბარაქა, ფინანსური კეთილდღეობა. აი ესეთნაირად ჩანს. აი ამ მხრივ შეყვარებულის ბინა, შეყვარებულის სივრცე არის გამდიდრებული, აი ამ ენერგეტიკული არხით. ეს არის მეორე ენერგეტიკული არხი, რომელიც პასუხისგებელია ფინანსურ კეთილდღეობაზე. აი ესე გამოიყურება შეყვარებული სივრცე. Და ამასთან დაკავშირებით ჩანს აი ესეთი კომფორტი რაღაცა, აი რაღაც კომფორტული, სულიერი კომფორტი ჩანს მის ბინაში. ეხლა ცალ-ცალკე შევეკითხოთ მოდით. პირველი, ეს ოჯახი. ოჯახი, რა სურთ ამ ხალხს თქვენგან? რა სურთ და რამდენად მართალი ხართ თქვენ მასთან? აბა ვნახოთ. მათთან უფრო სწორად, რამდენად მართალი ხართ მათთან? ოჯახი, ძალიან შევამოკლოთ. ოჯახში დაბნეულობა, ნახეთ, თქვენი ზღუდავენ რა სურვილებში, რაღაცნაირად შეზღუდული ხართ ოჯახში, ოჯახის წევრებისგან. Და ვნახოთ, რამდენად მართალი ხართ თქვენ მათთან. თქვენი სიმართლე, როგორ ხედავს თქვენ სიმართლეს ტარო? ხება შევეკითხოთ. როგორ ხედავს თქვენ სიმართლეს ტარო? თქვენ სიმართლეს ტარო როგორ ხედავს? აქ ჩანს ათიანის კვერთხები. უკაცრავად ტუზის კვერთხი ჩანს აქ. თქვენ თავისუფლების მოყვარე ხართ, თქვენ ვერ იტანთ, როცა გიზღუდავენ თავისუფლებას. და აბა ვნახოთ ეხლა პირდაპირ თქვენზე შევეკითხოთ ტაროს, როგორი ბიოველი გაქვთ, რა ფერის და ასე შემდეგ, რომელი ენერგეტიკული არხი გაქვთ უფრო განვითარებული. აბა ვნახოთ. ეს არის თასები, სამიანი თასები.
თქვენი ბიოველი. თქვენი ბიოველი არის ძალიან კარგი, იცით, კარგი ფერისაა. აქ ჩანს თასების სამიანი. შარავანდედით. შარავანდედით გოგონები. Რაღაც წინააღმდეგობაში მოდიხართ თქვენს ოჯახის წევრებთან. Mi ar vicia, e dhoba s-fada s-fadone, ca cu șegnebis. Șegnebis s-fada s-fadone, ceans. Meore, samușaoze, samușaoze, aba, nahot, tkveni, bioveli. Biovel, speri ețuleba. Peri ețuleba, tkveni, guneba, ganscobis, mihedvit. Aba, nahot, samușaoze, tkvens biovel, s-rugurhedas, arti. Accians, kvertrebis. Ara, ხმლის რაინდი ჩანს. Samușaoze. Samușaoze, ჩანს ასე. Ძალიან მყარად გეხართ თქვენს. Ai, საფუძველი გაქვთ ძალიან მყარი. Თქვენ იცით თქვენი საქმე. Არ გეშლებათ ეს საქმე. Მესამე, მეგობართან, რომელთანაც ხშირად დადიხართ. Აბა ვნახოთ მეგობართან, რომელთანაც ხშირად დადიხართ. Მეგობართან, რა ხდება? Megoba, megobrit ძალიან გჯერათ თქვენ. Ai პირდაპირ ყველა რჩევას ძალიან ითვალისწინებთ ამ დროს. Taro girchevt თქვენ რო ფრთხილად იყოთ ამ ადამიანთან. Საქმე-საქმეზე რომ მიდგეს, არ გეღალატოთ. Და ბოლოს შეყვარებულთან. Შეყვარებულთან ნახოთ თქვენი ბიოველი როგორ იცვლება. Შეყვარებულთან თქვენი ბიოველი როგორ იცვლება. Mă gândesc că tkven grznobt, rom es adamieni, tkveni bedia da fortuna amovida. Gasagebi bedia. Bedia es adamieni tkveni. Ai nahet. Es adamieni aris tkveni bedi. Amovida isev igive karti, es sivrce, tkveni sheqvarebuli sivrce. Amovida ai es samienis tasebi. Didi bednierieba da kmaqopileba, emotsiuri kmaqopileba da amovida fortuna. Modit ekhla tsalke shevekitkhot, tken gainteresebt vitsi ekhla me. Ese ki saubrobt raze, ra khteba im sirtseshi sadats gitsevt qopna. Ra khteba im sirtseshi sadats gitsevt qopna. Da, თქვენი დაცულობა, მე მაინტერესებს თქვენი დაცულობა, ვა ვნახოთ რამდენად დაცული ხართ თქვენ სამყაროდან. Თქვენი სიმშვიდით. Თქვენი სიმშვიდით ხართ უნიკალურად დაცული რა. Და აგრეთვე თქვენს გვერდით რომ დგას ადამიანი. Კვერთხების მეფე, ძლიერი მამაკაცი, თქვენ ეს გაძლევთ სტიმულს. Თქვენ ეს გაძლევთ რწმენას. Ნახეთ. Შეიძლება ორი მამაკაცი იყოს თქვენ ცხოვრებაში. Ორ მამაკაცს მოსწონხართ, უყვარხართ. Ერთს უფრო უყვარხართ, მეორეს უფრო მოსწონხართ. Მაგრამ ორივე არის ერთგული თქვენი და დიდი წარმატება გაქვთ. Თქვენ ხართ ძალიან ისეთი შარმიანი, ძალიან იზიდავთ, იცით საწინააღმდეგო სქესს. Tkveni ჭკუი, tkveni გონები, tkveni სილამაზით, აი არ ვიცი, რაღაცნაირად იზიდავთ. Perspectiva დიდი ბედნიერების. Და ვნახოთ აბა, რითი იზიდავთ თქვენი ბიოველი მაინტერესებს, თქვენი ეთერული სხეული მაინტერესებს. Ну, რა თქმა უნდა, ახლა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ზუსტად თქვენზე ასრულდება ეს რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Ნახოთ თქვენი ბიოველი მაინტერესებს, რითი იხიბლებიან საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლები. Так. Მოსწონხართ როგორც ქალი. Აქ ამოვიდა ეს სამყარო. Თქვენც მოგწონთ რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა. Თქვენც მოგწონთ რომანტიკულ ურთიერთობაში ყოფნა. Da, minda gitkhra, tom tkven tskhovrebashi aris adamiani. Romelits, romeltanas ai urtiertoba, ais urtiertoba aris, ase vtkvat, kitqis nishnebit.
Tkvil mțare. Ciotă toxiuri. Ciotă damgleli. Dialogi. Dialogi. Chans tkven shoris. Es dialogi ari gardauvali. Dialogi unda moxtes. Da kidev amoviqeb. Tuzis monetebi amodis. Wow, ramagaria. Tuzis monetebi sari didi bedinereba. Finansuri shetsevna. Finansurat gadzliertebit da aramarto finansurat. Aba vnakhot momavali rogor chans, ranatel rogor perebshi chans tkveni momavali shevqedot. Tkveni momavali chans. A esit nairat monetebis dedopali enakhet. Monetebis dedopali es tkven khart. Tkveni momavali chans zalyan saintereso. Rogor finansurat. Finansuri ketildgheoba chans. Rats shekhveba partnyorebs, ai es ori mamakatsi chans metki rom gitkharit. Orive ari gadasakhedi. Imitom rom ერთი, რომელსაც მოსწონხართ და უყვარხართ, ის თქვენ არ მოგწონთ. Მეორე კი, რომელიც უფრო გართობისთვის გიყურებთ, ის თქვენთვის არ არის მისაღები. Აბა ნახოთ კიდევ, რას გადაწყვიტავთ თქვენ უახლოეს მომავალში და თქვენ დაუჯახება თუ ჩანს. თქვენი დაუჯახება თუ ჩანს, ძალიან საინტერესო არკანი ამოვიდა. Aka movit am dastashi ari damatebuli ori arkani, zedmeti arkani. Pirveli. Shemomkmedi. Tkvens khelta, tkveni bedi. Tkvenzia damokidebuli absoluturat. Gindat miigebt anerts an meores mamakatsebze vsaubrob. Ori varianti gakvt tskhovebashi ai ekhla. Tkvenzia damokidebuli, gindat miigebt, gindat ar miigebt. Artseti ar gatsalebt. Unda moaghtinot gadaphaseba. Unda აწონდაწონოთ, unda დაფიქრდეთ. Ისე კი არა რომ აი მოდი დავუჯახდები და არა უშავს მოვითმენ, არა. Პირობები არ წაუყენოთ საკუთარ თავს. Არასოდეს არ წაუყენოთ, რომ აი დაი არ დაიმედოთ თქვენი თავი. Რომ მე გავთხოვდები მოდი ამაზე და არა უშავს ასე იყოს, ამ მოვითმენ, არა უშავს, ვერ მოითმენთ. Მასეთი რაღაცა არ გაიფიქროთ. Imitor mosatpeni arunda igos, rotsa ojaghi ikmneba, ik mosatpeni araperi arunda igos. Es iseti tema. Imitor tken adamiantan mogitsevt tslobit tskhovreba, kho? Shvilebi da ase shemdeg. Amitom ai tken khart tkeni tskhovrebis, ase vtkvat mkhatvari, rezhisori. Khedavt kho rogori nakhet, rogori shemomkmedi chansai ak. Tkvenzia damokidebuli mogle tkveni tskhovreba rogor iknebit da zalyan gonivrulat gadadgit nabichebi ekhla akedan me shemizlia ai eseti arkanebi amovigo da chven visaubret ase temaze rogor khedav svadasva situatsiebis pherebs atmosfero eteruli sxeuli bioveli aura qelan vitsit qelas gagvigia kho es dasakhelebe bioveli aura ეს ესე გამოიყურება ეს თქვენი პროგრამა. Ეს არ გვინდა. Აი ესენი დავტოვოთ. Აი ესე განვალაგოთ. Აი ეს. Ეს პროგრამა. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენი მყოფებოდით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშალა ორი ტარო, ერთი ნათელი ერთი იყო ნათელმხილველის ტარო და მეორე ნათელი ენერგიების ტარო. ეთერული ენერგიების აი ხედვის ტარო. Ну რაღაც აი ესე ითარგმნება. ინგლისურად ცოტა სხვანაირად ხერს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ შემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ მიყურებდით, დიდი მადლობა რომ მისმენდით. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.